როგორ უდგება ხოლმე სამართალდამცველებს მათ საჯულების სისტემას საქართველოს? მოგესალმებით, მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. ნამდვილად, ეს საკითხი წლების განმავლობაში იყო და სამწუხაროდ რჩება ერთ-ერთ ძალიან მწვავე გამოწვევად ადამიანის უფლებების თვალსაზრისით და ამიტომაც შემთხვევითი არ არის, რომ ისეთი ავტორიტეტული ორგანიზაცია, როგორიც Human Rights Watch არის, ამ საკითხზე აკეთებს акцент. ჩვენთვისაც არ არის უცხოეს პრობლემა ნამდვილად და არაერთი საქმე გვაქვს ეხლაც კი წარმოებაში მიმდინარე, სადაც იკვეთება პოლიციის მხრიდან არასთანაუპირობის შემთხვევები. ბოლო ასეთი საქმე წინა საახალწლო პერიოდში გქონდა, რომელიც ნუ ეხლა გამოძიება არის დაწყებული, სადაც აჭარა ბათუმში ჟურნალისტების მიმართ პოლიციამ ფიზიკურად იძალა და ფიზიკურად და სიტყვიერად მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი გამოესარჩლნენ სხვა პოლიციის ძალების მსხვერპლ ადამიანს. და ის კონკრეტული განყოფილება, აქვე უნდა თქვა, ბათუმის მე-6 განყოფილება პოლიციის ცნობილი არის. ასეთი ძალადობრივი ფაქტები, წარსულშიც არაერთი ძალადობრივი ინციდენტი უკავშირდება აი ამ კონკრეტულ განყოფილებას. და ის ჯებიან ხოლმე? ხო, ის სამწუხაროდ და ეგ არის, რომ სახელმწიფოს რეაგირება, სამართალდამცავი ორგანოების რეაგირება ასეთ შემთხვევებში არის უკიდურესად სუსტი. და ჩვენ არ უნდა შეგვიყვანოს შეცდომაში იმ ფაქტმა, რომ აი ამ კონკრეტულ გუშინდელ შემთხვევაზე მალევე ვნახეთ სამართლებრივი შედეგი და დაკავებული ადამიანები. რომ არა იქ თვითმხილველი ადამიანის მიერ შემთხვევით ვიდეოკამერის გამოყენება და ვიდეო აღბეჭდვა ამ ყველაფრის ხო ამ ინციდენტის, დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად სხვანაირი იქნებოდა რეაგირება. თუნდაც ფიზიკური დაზიანებების ექსპერტიზები ყოფილიყო საქმეში, ბევრად უფრო არაეფექტური და დროში გაწელილი იქნებოდა ეს გამოძიების პროცესი. და ჩვენ არაერთი მსგავსი საქმე გვახსენდება, სადაც ზუსტად იმიტომ, რომ ეს თვალზე არ ააფარეს, ხო, ვიღაცებმა, დაზარალებულებმა, მათ მახლობლებმა პოლიციას ესეთი მტკიცებულებები, სხვა მიმართულებით უკვე გამოძიება აღარ იყო ეფექტური და ამიტომაც არის, რომ ძალიან მწვავედ დგას პოლიციაში დაუსჯელობის სინდრომი და ზოგადად ეს პრობლემა არ არის ერთეული პოლიციელის გადაცდომა. ეს უფრო მეტად უნდა შეფასდეს, როგორც პოლიციური კულტურის ნაწილი დღესდღეობით. ვთქვათ, სამართალდამცველებმა აიყვანეს თავისი კოლეგები, რომლებსაც აქვთ გარკვეული ტიპის გავს ტიპის გადაცნობები. შემდეგ უკვე როდესაც საქმე არის სასამართლოში, როგორ ხდება ხოლმე? იქ ყველა კანონთან თანასწორია, ვთქვათ, პოლიციელებისთვის ხომ არ იკვეთება ისეთი ტენდენცია, რომ უფრო ლოიალური იყოს მართსაჯულები? და ძალიან კარგი კითხვა არის ეგ და ძალიან ხშირად ამ საკითხზე მსჯელობის დროს ეს ასპექტი რაღაცნაირად ყურადღების მიღმაა ხოლმე დარჩენილი და უგულისხმობს სასამართლოს. ხშირ შემთხვევაში უბრალოდ სასამართლოს მხრიდან რაღაცებზე თვალის დახუჭვა ხომ შესაძლო იზოლება მოწმეზე ან დაკავების პროცესში თუ გამოკითხვის პროცესში ადამიანის უფლებების დარღვევის შესაძლო ფაქტები ძალიან ხშირად მარტივად არის ხოლმე იგნორირებული სასამართლოების მხრიდან. და აი მაგალითად არაერთ ადმინისტრაციული დაკავების საქმეში, როდესაც აქტივისტები, უფლებათა აქტივისტები ამბობენ, რომ მათი დაკავება მოხდა აბსოლუტურად უსაფუძვლოდ, არავითარი მტკიცებულება და დასაბუთება არ ქონდა პოლიციას ამისათვის, სასამართლო უბრალოდ ენდობა პოლიციელის სიტყვიერ ჩვენებას. არავითარი რაღაც მყარი იგივე ვიდეო ჩანაწერი თუ სამხრივი ვიდეო კამერის ჩანაწერი თუ რაღაც ნეიტრალური მოწმის ჩვენებით არ არის ხოლმე პოლიციელის ჩვენება გამყარებული. ამიტომაც ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის დღეს, რომ ჩვენ ყავდეს მოწოდების სიმაღლეზე სასამართლო და მოსამართლეები კრიტიკულად უყურებდნენ სამართალდამცავების მოქმედებებს. აქაც დარწმუნებული ვარ, ამდენს ვერ გაბედავდნენ. თუმცა პრობლემის ეპიცენტრი მაინც არის თვითონ ეს უწყებები და შიგნით სამართალდამცავ ორგანოებში არ არსებობს არავითარი არც კულტურული, არც ინსტიტუციური, არც პოლიტიკური მექანიზმები, რომლებიც ძალის გადამეტებას ეფექტიანად დააზღვევენ. აი სწორედ ამაზე მინდა კითხოთ, რატო შედის ეს მათ ინტერესში? ეს ხომ ფაქტობრივად ვთქვათ, დანაშაულის წახალისებად შეიძლება ჩავთვალოთ გარდა ამისა ჩვენ გვახსოვს შემთხვევები, მაგალითად 20 ივნისის საქმეზე სამართალდამცველთა ამნისტია, სადაც იყო რამ ასევე ძალის გადამეტების და უფლებამოსილების გადამეტების ფაქტები. ამ ფონზე რატომ შედის, თქვა, შინაგან საქმეთა სამინისტროს ინტერესში, რომ კაცრ კონტროლში არ ყავდეს თავის თანამშრომლები? ჯერერთი არ ვიცით ჩვენ, რომ კაცრ კონტროლში არ ყავთ საკუთარი თანამშრომლები. საპოლიციო ძალადობა, მსგავსი ძალადობრივი ინციდენტები არ არის ინდივიდუალური თანამშრომლის რაღაცა კერძო გადაწყვეტილება. ამის თაობაზე ცხადია იციან ხელმძღვანელობამ და ცხადია ასეთი პრაქტიკების თაობაზე, რომ არ იყოს მინიმუმ პასიურად დაშვებული ესეთი საკითხები, თუ არა პირდაპირ დაკვეთა, ხომ? მინიმუმ დაშვებული და ტოლერირებული არის ხელმძღვანელობის მხრიდან ასეთი პრაქტიკები. ამის თავისი ახსნა
აქვს ერთი რომ ჩვენ ისტორიული და კულტურული რაც ტრადიცია გვაქვს უკვე ამისი ამგვარი საპოლიციო საქმიანობის მეორე დღევანდელი პოლიციისთვის ასე არის უფრო ადვილი მუშაობა ბევრად უფრო ადვილი არის ეს ძალადობრივი მექანიზმებით მოქალაქეებზე თუ საზოგადოებრივ პროცესებზე კონტროლის დამყარება და მესამე იმ პირობებში როდესაც ვთქვათ მნიშვნელოვანი და აუცილებელი არის თქვათ არადემოკრატიული მექანიზმების გამოყენება იმ პირობებში, როდესაც თქვათ თავისუფალი გამოხატვის უფლება უნდა შეიზღუდოს თქვათ იგივე კრიტიკული აზრი უნდა დაიხშოს, ცხადია ამას ჭირდება უკვე საპოლიციო ძალადობა. ამას კანონიერი გზებით, ხო, კონსტიტუციურ სამართლებრივი გზებით ვერ მიაღწევს სახელმწიფო და ამიტომაც დღევანდელ ვითარებაში, როდესაც დემოკრატიული თქვათ პოლიტიკური ინსტრუმენტები არ გამოიყენება პროცესების მართვისთვის, ცია საპოლიციო ძალადობა არის ერთადერთი ბერკეტი სახელმწიფოსთვის და ამისი ბევრი მაგალითი შეიძლება მოიყვანოთ იგივე ნამოხვანი ჰესი თუ სხვა სოციალური პროტესტები, იგივე პოლიტიკური კრიზისები, რომელიც ამ ქვეყანაში იმართება მხოლოდ პოლიციის ხელით, სპეცრაზმის, პოლიციის რეპრესიული ხელით და ამ პროცესში უკვე ბუნებრივი არის რომ ადგილი აღარ ჩება რაღაც კონსტრუქციული მექანიზმებისთვის და პრაქტიკებისთვის და ყველა ვარიანტში უბრალოდ ლოგიკური იქნება რომ პოლიცია გადაამეტებს, იძალადებს მოქალაქეზე და დაარღოს მათ უფლებებს. და ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა კითხოთ სახელმწიფო ინსპექტორთან დაკავშირებით, დღესდღეობით 1 მარტამდე არსებობს ესეთი ბერკეტი კონტროლის, ასე ვთქვათ. მერე რა იქნება თქვენ როგორ გესახებათ მომავალში? სწორედ მსგავსი ტიპის ფაქტების საკონტროლო მექანიზმი როგორ იმუშავებს მას შემდეგ, რაც ორი უწყებად დაიყოფა? კი, წლების განმავლობაში ჩვენ ვითხოვდით და ეს არის 2012 წლიდან, ანუ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული აქტიური მოთხოვნა სამოქალაქო ორგანიზაციების მხრიდან იყო დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნა, რომელიც გამოიძიებდა პოლიციის თუ პროკურატურის მიერ ჩადენილ დანაშაულებს. რამდენიმე წლის წინ 2019 წელს ესეთი ორგანო შეიქმნა. ჯერ კიდევ განვითარების პროცესში იყო ეს უწყება და ვერ ვიტყვი რომ ის ბოლომდე ეფექტურად ასრულებდა იმ ფუნქციებს, მაგრამ უკვე აულენდა რაღაც დამოუკიდებლობის ნიშნებს, ეფექტიანობის ნიშნებს, ნებას რომ მსგავსი პრაქტიკები აღკვეთილიყო ქვეყანაში და სამწუხაროდ აი ასეთი ჩანასახის პროცესში თუ ეტაპზე მყოფი ორგანოც კი ვერ აიტანა ხელისუფლებამ და გასული წლის წინა სახელმწიფო პერიოდში ვნახეთ რომ უბრალოდ გაოქმეს ეს ორგანო. რა იქნება მომავალში ძალიან რთულია ამის თქმა. ბევრ რამეზე არის დამოკიდებული, მათ შორის იმაზე, თუ ვინ იქნება უკვე ახლად შექმნილი ორგანოს ახალი ხელმძღვანელი, თუმცა სამწუხაროდ თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ახლად დანიშნული ხელმძღვანელი იქნება, ვერ იქნება პოლიტიკურად ნეიტრალური და მედეგი პოლიტიკური გავლენებისგან.